Usta? უფროსო. ხო. Dolma mı yapacaksın? წიწაკის დოლმას ამზადებთ? ხო, გიყვარს? Sevmem mi? აბა რას მეკითხებით? დღეში სამჯერ რომ აჭამოთ არ მომბეზრდება. Dolmaları yerim. Of ya. რატომ ხდება რომ ყველაფერი მიფუჭდება? İçleri içinde durmuyor. Of. რა თქმა უნდა, პომიდორებისთვის ქუდები უნდა დამეფარებინა. უფროსო, აიღო. Ben sana bir şey რაღაც მინდა გკითხოთ. კითხე. Sen bu kıymaları ხაშუსას წიწაკები რატომ არ გეშლებათ? მოკლედ ესე მოიქცევი. ჯერ კარგად გაასუფთავებ და მერე ბრინჯითა და ხორცით გამოტენი. Birlikte kıymayı içine dolduruyorsun. Ben zaten seni ilk gördüğümde და გინახე თუ არა მაშინვე მივხვდი. რომ წიწაკის დოლმას კარგად ვამზადებდი? Her gece. ყოველ დღე მომიმზადე. Her gece. ამის ჭამა არასდროს მომბეზრდება. Becerikli karım. ერთი საყვედურიც არ დამცდება. Sonra da მერე კი პომიდორებისგან ქუდებს გააკეთებ. Daha sonra da ბოლოს üstüne დიდ თეფშს kocaman bir tepsi koyuyorsun. და სიმძიმეს დაადებ, რომ წიწაკები არ დაიშალოს. Yüzmesin. გესმის? Demek გამოდის, რომ ამიტომ მეშლება ხოლმე? Be usta bak bunu öğren. კიდევ კარგი რომ მითხარით. ახლა მეცოდინება. Saliha'nın yaptığı dolma seni. სალიხას შენსავით ქემრიელი ტოლმა არ გამოსდის. Biliyorum biliyorum sıkıntılar var. Çözüldü işte. ილიას რაღაცაში უნდა გამოგიტყდე. O dolma. ამ ტოლმას მე არ გიმზადებდი ხოლმე. Nasıl ya? როგორ? Kim yaptı? ელო ვინ მიმზადებდა? ჩემი მომზადებული ტოლმა ყოველთვის იშლებოდა. Böyle kıymalar biber წვენში მკვდარი თევზივით იტივებდა ხოლმე. Suyun üstüne. ამიტომაც სალიხას ვთხოვე და დედა მისამზადებინებდა. Ben de Saliha'ya მერე კი ჩემთან მოქონდა. kendisi yaptı. ასე იყო. Getirdi bana. Vay be. მესმის. Olaya bak. აი ეს მართლა მესმის. შოკში ვარ, შოკში.